პრემიერით აღნიშნავენ პანტომიმის თეატრში საქართველოში ჟანრის დამფუძნებლის ამირან შალიკაშვილის დაბადების დღეს. სპექტაკლში მთავარ როლს თავად ამირან შალიკაშვილი ასრულებს. დონ ჟუანში თეატრის ხელმძღვანელი გერმანელი კომპოზიტორის კრისტოფ გლუკის როლს თამაშობს. პრემიერა პანტომიმის თეატრში დღეს 19 საათზე გაიმართება. დონ ჟუანი ყოველთვის არის არადადებითი პიროვნებად ითვლება, რომ აი ქალების ისა და ეს, ჩვენ გავაკეთეთ პირიქით. ამდენი სილამაზე რო ნახა, გადაირია კაცი და ყველა შეუყვარდა. და ბოლოს ეს ყველა შეყვარებული ქალები ერთად შეიკრიბნენ და დაწვეს ცეცხლში. წელს ჩვენ გადავწყვიტეთ, რატომღაც მოინდომა მამაჩემმა თავის იუბილესთან დაკავშირებით აღედგინა ეს სპექტაკლი. გამოვიდა, როგორ გითხრათ, ძალიან მაგარი რაღაც რა, კლასიკური, თვითონ პანტომიმა და თვითონ მუსიკა ძალიან ერთად ძალიან ლამაზი გამოვიდა. მოკლედ ეს რო ცოცხალი შესრულებით ჩვენ ამას მივაღწევთ და შევასრულებთ, იქნება ძალიან მაგარი სპექტაკლი. ბატონი ამირანის დაბადების დღესთან დაკავშირებით აღდგა ეს სპექტაკლი და თვითონ თავად თამაშობს, მონაწილეობს ამ სპექტაკლში და დღეს მთელი პანტომიმის თეატრი ვზეიმობთ მის იუბილეს.